Acești simpleri se dețecu se ahamți pe ansamblu se europisa protestul acție psa grțele ben protestis nici net matrami acești sunt europisa aparatise administrații ușe nu bastan ca atiez. Și sunt în tavar mod honat cu ala ansamblu se directori sotar Michela Dizgada Comăzda, ca te-au suple bulit anem și romlevi se amsa curșii act genes moit hoven. Helua nebizganț ca debit protestis ca muhat ușe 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 în regim și ca de diende tuk imati mod hone biardac mă copil de ba, cu al nenc arve bizgașilă se dașim și lubis dați căpas gecmaven. Ansamblu se directori cuenten sa telefonul sa ubar și ați hăde რომ თანამშრომლები კანონის სრულიდაც ვით გაათავისუფლა. ოთარ მიქელაძე ამბობს, რომ თუკი პროტესტს შეწყვეტენ და მუშაობის სურვილს გამოთქვამენ, მათ ანსამბლში დააბრუნებენ. აჭარის სახელმწიფო ანსამბლში შექმნილ მდგომარეობაზე კომენტარი დღეს აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ გააკეთა. არჩილ ხაბაძის განმარტებით პროტესტის გამოხატვა მათი უფლებაა, თუმცა აჭარის მთავრობა საკითხს აუცილებლად შეისწავლის. 24 საათიან რეჟიმში ვაგრძელებთ აქციებს და არასდროს არ ვაპირებთ დაშლას, სანამ ეს ჩვენი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება. Გავათენებთ რამდენი ღამით არ უნდა გჭირდეს. ჩვენს აქციებს უკვე საზოგადოების სხვადასხვა ნაწილი შემოუერთდება. ხვალიდან და ძალიან ფართო მასშტაბიან აქციებზე გადავდივართ ჩვენ და აი უკვე ეს ნამდვილად არ შეიძლება რომ ხელოვანი ხალხი ამდენი ხანი ქუჩაში ვდგავართ და ესეთ აქციებამდე მიგვიყვანეს. არ დავიშლებით მანამ სანამ ბატონო თარ მიხელაძეს არ გადააყენებენ, ჩვენ არ აგვიზღენენ შრომით ხელშეკრულებას, ბატონ თამურ ქორეძეს სანამ არ დააბრუნებენ. ჩვენ კიდევ არ დავიშლებით, ვაგრძელებთ ფართომასშტაბიან აქციებს 24 საათიანი რეჟიმით. მერიასშიც კი გვაქვს განაცხადი შეტანილი იმასთან დაკავშირებით, რომ ნებართვა ავიღოთ, კარვები გავშალოთ და დავიწყოთ ოვადო შიმშილობა. ჩვენ ქონდა გადაწყვეტილი აგვისტოში, რომ საჩვენებელ კონცერტს გამართავდა ბატონი თემურ ქორიძე, მაგრამ შემდეგ ახალი ხელმძღვანელობა მოვიდა და ახალი გუნდი. თუმცა ეს მისაღებია ჩვენ გასაგებია ჩვენთვის რა ხდება. Democrația შეუძლიათ გამოხატონ თავის უკმაყოფილება, თავისი პოზიცია ამ ფაქტთან დაკავშირებით თანამშრომლებმა და საზოგადოების ნებისმიერ მოწერმა ჩვენ შევეცდებით დავალაგოთ, მოусმინოთ და ნორმალურად გადავწყვეტოთ ეს საკითხი. 5 დღეა მივეწერვა და მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც პარიღელი ყურად ჩვენი ეს მოდარა და თხოვნა რომ დაბრუნებოდნენ სამუშაო რეჟიმში, იმიტომ რომ ჩვენ მათი პოტენციალის გამოყენება გსურდა. მათ აქვთ უფლება ერთი წლის ვადაში დაასაჩირონ სასამართლოში, დღესაც მოუწოდებ მათ დაუბრუნდნენ. Dini siamovlebit miwiget matbe. Miwiget mat, vinc jansakat moekideba sakhmtsipo valdebulebas.